მე ვარ გიო, პროლა დღეს ჩვენ გადავიღებთ Roblox Grow a Garden-ს, რომელიც Roblox-ში ყველაზე პოპულარული თამაშია. ეხლა აუცილებლად ყველა დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ და ავიყვანეთ ეს ვიდეო 5 ლაიქზე, იმიტომ რომ ჩემი პირველი ვიდეოა. დღეს ჩვენ გადავიღებთ Grow a Garden-ში Shiba Inu, მარტო შემიძლია Shiba Inu, რასაც მომცემს იმის გამოყენება. Shiba Inu შორდა 15% შანსი არის, რომ რამე სიდი ამოთხარს და მოგცეს. მოდი ვნახოთ რამეებს თუ მოგცემს. ჯერ არ მაძლევს. ერთ წუთში უნდა ქნან, ერთ წუთში ერთხელ შვებიან. ახლა ერთმა უნდა ქნას. სანამ ვიდეოს რომ არ ავიღებდი, ბამბუ მომცა. დება რამეს მომცეს და 10 გამომწერზე ავიდეთ ამ ვიდეოთი. თუ შუკდა არის. ვაუ, ძალიან მაგარია. თა ვიდეოს გადაღების დროს რომ არის შოკდი. ეს მაგ ახალი ნაყიდი, მაგიტო მაგ ესეთი ორი გარდენი შემიძლია პირველზე გადავიდე ან მთავარზე ან მეორეზე ვიდეოები ეს არის ვიდეოები გაგეცვა. და ეხლა Shiba Inu იმედია რამეს მომცემს. ჯერ არაფერი არ მომწია. დაველოდები მართლა ნახავ სიდებში რამეს არის. არაფერი არა. ანუ 12 წუთი გასწორდა და ჩემი იმედია რამეს ამომიღო. და არა, შეაფი მგონი ვაჭრონ. მგონი ვაჭრონ. მეორე ენდერი ვაჭრონ. და ვაჭრონ, ეს იმედია კარგი რამეს მომცემენ. შევა და watermelon მომცა. საზამთრო მომცა იგივე და დავუგავ ჩემ საზამთროს ახლა. და დავუგავ ახლა ბევრი. აჰა, watermelon ერთი ფალი მომცა. დავდგათ. წყალს დავასხამ, რომ მალე გაიზარდოს. და მეგონი აი watermelon. და რამდენს ფულს მიხევი? ამის ბევრი ეპიზოდი იქნება, იმიტომ რომ ერთად ამ დროს შეგახსენებთ, რომ დაალაიქეთ ვიდეო და ავიყვანეთ ეს ვიდეო 5 ლაიქზე. კაი, ერთმა ქეროთიც მომცა, მინდი ქეროთსაც დავქნა. არა, ქეროთი ბამბუ არის. ცოტა ლეჯენდარების მელები გავიქნა. რაღაცას რაღაცა მეცეს. შოკდი ქონდეს ჩემი ქაროთი მომცა. ხო, სტაფი და იგივე. დიდი დავდგან ახლა. ქაროთი 191, მაგრამ ორი ცალი მომცა. მოდი watermelon-ს გოგოს დავხო. ამ საზამთროს. ერთი დიდი Shiba Inu ყავს. განქენი პატარები. იმედია, სტონმა დაიჩენა ჩემ საზამთროს და ქაროთებს. გადამხდელი ხუშავი ასე და იდეა რამეს მომცემა. უკვე კარგად დავიწყეთ, ლეჯენდარი მომცა watermelon-ი. აღარ არის შოკდი. ავიღებ ჩემს ტაფილოებს და watermelon-ს გავყიდი, აბა ვნახოთ რამდენს ვიშოვი. ვა, 7 მილიონი. არა, ის მაქამდეც ქონდა იმ ნაწილში რაღაცები, ისე ვიშოვე 100,000 სადღაც. კაი, ეხლა ნახოთ ჩემი Shiba Inu-ები რას ამოთხრიან. 16 წლის ნეკომ უნდა ამოთხაროს ეხა. დი ნეკო რამე კარგი დამოგდე. მგონი შვება ეხა. ხო, ეხლა უნდა ქნას. რატო არ შვება? არა, არ ქნა. არა მომითხარა. ეხა მეორე მელიმ უნდა ქნას. იმედია ეს რამეს მაინც ამოთხრის. თუ სხვა კონტენტი გინდა Roblox-ის, მაშინ დაწერე კომენტარებში და ყველაფერს გადავუსებ, რაც გინდათ. თუ Grow a Garden-ი გინდათ, მაშინ თუ Grow a Garden-ის მეორე ეპიზოდი გინდათ, მაშინ დაალაიქეთ და ვიყვანოთ 5 ლაიქზე. 5 კი არა, 10 ლაიქზე. მედია რამეს მომცემენ, არაფერს არ მაძლევენ. კაი რამე მომცემ. და ეს მოძლის მე მგონი. თუ არაფერი არ ამითხარა. არ მაძლევენ, რა ვიდეოს რომ არ ავიღებ, მაძლევენ. ვისტაკი მომცეს. რიფმატიკი. ყველა კაი თამაშია თითქოს. მოდი აბა, ამოთხარა. როგორც ვიხდი, სხვა ძაღლებს ჯობია. შეგვაიმო. და მოდი აბა ნახოთ რა ხარ. არაფერი. აუ, არ მიმართლებს. ვატამე რა ვიაშიათ. მერე მეორე გაგონსაც განახებთ ჩემს და შეაფაშებთ. აქედან რამდენს დაიწერთ. ხა აკეთებს ნიკო. არ გააკეთა. რა იყო, რომ არ ვიღებ კარგებს მაძლევს და რომ ვიღებ ვიდეოს არაფერს. კიდევ შეგახსენებთ, რომ დაალაიქოთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და 5 წამში იზამს. ესა. წავალ აბა იმედია რამე ქნას. კიდევ ახალ ამოხია. პეპერი არის! მილიონიანი! პეპერი იყო. ვაუ! კიდევ კაი მივასწარი. ვიღაცა იჯახდა თორნი არისო. და ვიღაცა მაშუქა რაღაცა გავიცი რა არის. 5 წამში იზამენ. მახა რა არის. და არაფერი. არ შემეძლო, ამის დასმა არ შემეძლო პეპერის. თორემ მარტო იმედი შემიძლია, შიგაინურ რასაც მომცა. და იმედი ხარ ახლა ნახეთ მელი, მელიკო. დიახაც ნახავ ამეც რა იგებში. არაფერი არა სამწუხაროდ. დიარიც ნახოთ. დიარში ადონს და მეტი არაფერი. 5 წუთში ხნის ზენებს. აბა რას იზამს ჩემი ეს? რას ამოთხოვს? არაფერი. რატო არ თხრიან? ამოცხარეთ რა. ეპემა არის უენთ მუტაცია. 50%-ით უფრო იზრდება ჩემი ხილი და თან უენთ საძლევს ან frozen. და ერთმა უნდა ხნა ეს 9 წლის რომ ყველაზე პატარა იგი და მეგონი შვება. და არაფერი. და ჩამოვიდა რაღაცა მეგონა არა არაფერი. რატო არაფერს არ შვებიან ახლა კიდე მithasი. 5 წამში მეორე ჩდება. ნეკოთ. თქვენ დაწერეთ თუ თქვენ იმაში გაიმი რამე კარგი გაგიხდით. ყველაზე გამძი არის ამ ახალი კურსებიდან, ზემებიდან. ხო მალე რომ გახსნა, ზემები მაშინ დროტკილი ხდას და ერთი და ორი მყავს როგორც იცი. ორი. თუმცა ეს ბლოკი რა შვება, აჰა წაიკითხოს. ყოველ ერთ წუთში მიდის ყველაზე მაღალი წამია კოდთან და ერთ წუთს აკლებს. და ამის თვითონ. აუ არაფერს არ შვება. ეს უნდა დაწერო ერთი საათი და მერე იზამენ რაღაცა. და მასე იმ დრო არ მაქვს. მიდის რამე ჩემი. თუ კარგი რამეს დაჭმე. ნუმერო. ამიტომ ხო, სამ წუთში ვიზამეთ, მეორე წუთში. ხუთი აუცილებლად მოგონს დაალაიქეთ და გამოწერეთ და ეს ვიდეო ავიყვანოთ 10 ლაიქზე და გავიგებთ 5 კომენტებზე და ერთ წუთში ყველაზე კაი არის ამ ახალი კურსიდან კუთინე ძალიან რეგულარია და კაროტი დამივარდა. ლივს რაღაცა მომცა. ნუ მაინც განძობა არა უშავს. აი ერთი წელი გავგანო. ლივს კაროტი მომცა. და ის წუთში ხნის ზემეგებს. დაწერეთ კომენტარებში თქვენ რამე თუ ამოგვიგებთ ზემეგი და მე არაფერი მარტო შეგანმევდი. 50 წამში. მიდით, ენით. შვება 1 3 2 1 ხსნი. ხსნი კვერცხებს. გავხსნათ. ხო მოვემზადოთ, იმედი რამე კაი დამივარდება. გავხსნათ. აუ, ძალიან ბევრი ფეთი ყავს. თუმ გავყიდი. ქაროთი დამიგდო ჩემმა გოლდენ გლაბმა კი არა. უკანი რა გავყიდო? ამერიკს გავყიდი, ბევრი მყავს ესე იგი. I want to sell this, გავყიდოთ. ბიზ გავყიდი ისე კიდე. და სო. Your event shop. აი, თუ კიდევ ის დაიწყო. მოდი ხსნი ეხა. ნახოთ. შიბა ინუ კიდევ ერთი. ცუდია, მაგრამ დავსვამ მაინც. დავსვათ. კიდევ შიბა ინუთი. კაროტი დამიგდო ჩემო შიბა ინუ. და კიდევ ერთი შიბა ინუ. ფუ. 5 შიბა ინუ ყავს. აა, ვიდეოში უფრო დამეხმარება. რაც რა თქმა უნდა კაი არის, მაგრამ უკვე 2 კაროტი დამიგდო. მუტაცია აქვს ახალი Tranquil. მე მგონი კაი მუტაცია. ავიღებ ქაროთებს და ეხა გავყიდი. I want to sell my one. I want to sell this inventory უნდა გავყიდო. To sell my inventory და რამდენს შევე? 437. ცოტა რამეს თუ მომცემენ, აბა ახლებიც დაიმატდნენ. ხა უფრო უნდა მომცენ. უფრო ბევრი შანსია. აბა ვნახოთ რამე კარგს თუ მომცემენ. Prismatic-ს ან Divine-ს. ძალიან ძნელია ეგ. და ვნახოთ რა თუ მომცემენ. აი. ეხა იზამს ერთ წამში. შვება. და რამეს მომცემ? არა. არ მომცა. ერთხელაც ყველა იზამს და მერე დავამთავრებ ვიდეოს. და თუ მოგინდებათ შემდეგი ნაწილი მაშინ ათრაიგზე ავიყვანოთ, თუ გინდათ სხვა Roblox-ის თამაში გადავიღოთ, კომენტარებში დაწერეთ. მაგალითად, Steal a Brainrot ან სხვა თამაშები. კაი. და რომელსაც ყველაზე ბევრი აირჩევს, იმას ვითამაშებ. კაროტი მომცა. დავდგა. კაია მაინც, არაფერს მაინც ჯობია. და ეხა იზამს ბოლო, ეხა შვება და არაფერი. ამითი დაგემშვიდობებით მეგობრებო, აუცილებლად ყველამ დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. და ეს ვიყვანოთ, ეს ვიყვანოთ ლაიქზე და ეხლა კი გაჩვენებ ჩემ გარდენს და მერე დაგემშვიდობებით. აჰა, ჩემი ნამდვილი გარდენი ესეთია. მიცა? ჯერ არა. აი ესეთია. გერას მილიონიანი მაქვს რაღაცა. Purling body. იგი ხანია აქ არ ყოფილა. ვა. ელეფანტი ერთზე. ქაროთი მომცა ისევ. და ეს რაღაცა მილიონი. ეს ნახოთ რა ვქეს. 351 მილიონი. ვა, კიდევ ქაროთი მომცა, უკვე აღარ შეიძლება ქაროთი. ამით ყველა დაგემშვიდობებით, აუცილებლად ყველამ დაალაიქეთ ვიდეო და ეხლა კი ყველას ნახვამდის.